კაროჩე, რავი მეგობარო, აგერ დაამუღამე, რავი, აგერ. პროსტო ცოტა გასარეცხია, ხო აზე ხარ რა? და მაგიტოა. ესეთ გუნდში რა. კაროჩე, აი ეს არის უკანა კრილო ძმა, აი უყურე. რა ვიცი, აჰა ძმა. აჰა. ეს კაროჩე ცოტა გერმეტიკით მაქვს დამაგრებული რა. და იმით ხო აზე ხარ სიმყარისთვის. აგერ ძმაო, მოიცადე. კაროჩე, აი ეს საბურავები რა, ეს საბურავები, კაროჩე, ოთხივე კაპრონებია რა. ერთი წლის გამოსულია, კაროჩე. ერთი წლის ის არის, მოიცადე. შენ გაინტერესებს აქეთ ხო იტოქში, იმასთან. აი ეს ძმაო, რა ვიცი, აგერ ჯიგრულად, რა ვიცი. აგერ მეორე მხარე, კაროჩე, აგერ. აგერ, რა ვიცი, პოლი მეგობარო. კაროჩე. აჰა, აგერ კრილოსაც შეგახედე. აჰა, ეს არის ჩვენი კრილო. აი ესე ძმაო. აი ეს დასამაგრებელი მქონია. აი იტოქში. ეს არის ჩვენი მანქანა ძმაო, ეხლა ცოტა მტვრიანი და ჭუჭყიანია. წინებზე გავრეცხე. კაროჩე, იმენა ჯიგრულად გეუბნები რა, აი ეს არის ძმაო. აი ეს არის შიტოკი, ხო აზე ხარ? ანუ დალშე რა ვიცი ეხლა. ძალიან ჯიგრულად არის რა. კაროჩე, ეხლა უყურე დაგამუღამებინებ. ერთი წუთი. კაროჩე, აი ეს არის სკამი რა. რო გითხარი ჩავარდნილი და რამე მეთქი, ხო აზე ხარ, მაგრამ მე რავი ძმაო, ეს დისკომფორტს რავი არ მიქმნის რა, პირიქით მისტორდება. აგერ ძმაო, ეხლა შუქებს განახებ. 150 ლარი დამიჯდა ეს შუქები, აგერ ძმაო. პროსტა ნახე როგორი რაზნიც ისა, ნახე რა ძერსკად ანათებს. ამას პლუს, კაროჩე, რა გითხრა, მოიცა? ჭერი ძმა, აი ჭერი. ჭერი არის ესეთ მდგომარეობაში რა, იმეებით მაქვს დამაგრებული. ჭიკარტებით კი არა და ხო ხვდები ტყვიებს რო ისვრის რა, მაგით ხო აზე ხარ. ნუ ეს უკანა, ეს შუშა ჩაბურულია ძმა. ერთი წუთი. კაროჩე, თემა რაშია ეხლა, ამაზე გითხრა რა. ეს პლასმასი დავკარგე რა იტოგში რა. Range Rover-მა დამარტყა კაროჩე რა. მაგრამ იმენა ის არის ფიქრო, რომ ბალკა და რამე გასასწორებელი იყო რა. ბალკა ჯიგრულად იყო, პროსტა ეს ცოტა შევიდა რა. ვანაც ძმაო მთელია. აქ ცოტა არეულობა მაქვს, მოიცა ძმა ზაპასკა განახო. აგერ ძმაო ზაპასკა არის MS-ი რა. აგერ რა ვიცი, ჯიგრულად რა. რავი, 8 წლის განმავლობაში, კაროჩე, სულ მე მგონი ორჯერ სამჯერ ისქვენი რა.